ანუ მე კომენტარების გამო არასოდეს არ მინერვიულია რა. აქედან დავიწყებ, მაგრამ ცოტა პირველი მაინც გამიჭირდა. პირველი ბულინგი #NoBullying. ხო. მოკლედ, ქეთა ციკლაურისთვის ვუკრავ, ვდგავართ თბილისი გალერეის წინ. და როდესაც ეს აიტვირთა, მაშინ იყო ესეთი Facebook გვერდი, ვალერი ქასოევი მართავდა, ძალიან კარგი ახალგაზრდა. თვითონ მიქონდა, ანუ არასოდეს მე არ მithოვია რომ ეს დადე და რაღაც. ძალიან ბევრ გამომწერიანი ჯგუფი იყო და სხვათა შორის ბევრჯერ მოსულა და ლაივიც ჩაურთავს, როდესაც პერფორმანსებს ვმართავდით თუნდაც მე და თორღვა რუსთაველის 16-ში. იმიტომ რომ იქ ძალიან მაგარი ამბები ხდებოდა იქ. კი ბატონო. პოეტები მოდიოდნენ ლექსებს კითხულობდნენ თორნიკე ნაროზაული და სხვა. ხო და ეს სიმღერა როდესაც ატვირთა და კომენტარები წავიკითხე, სიმღერას ჰქონდა საოცარი წარმატება, მიდიოდა მომღერლის ქება დიდება და ჩემი მიწასთან გასწორება. ვინ არის ეს უცხო ფრინველი? ყიზილბაშს გავს, რას გავს? ეს ჩემს ეს სომეხია საფარიანია და გვარი საფარელად აქვს გადაკეთებული. არა და მაისურაძე ვარ რეალურად, საფარელი ფსევდონიმი. არა და საერთოდ მაისურაძე. არაფერ კავშირში რო არ არის საერთოდ. ასე ხო მეც მღერი ოღონდ აბაზანაში. ვინმე მგითხრა რომ მუსიკა შენი საქმეა. მოკლედ თუმცა ამ ყველაფრით აი მართლა ძალიან დიდი ადრენალინი და ის მივიღე, იმიტომ რომ ის რა? სიამოვნება. კი, იმიტომ რომ ადამიანები თავიანთ განცდებს ესე გამოხატავენ. ვისაც როგორ გასაგებია, კარგი.